ჩემი თბილა და мама ვდავარ ქვირა, რაღაც ისეთი სიტყვა გადმოდის და მათი გადმოდის. ერთი წელია თითქმის უკვე აქ მოდივარ და მინდა სხვა რაღაც ცხოვრება, რაღაც ხედელობა შემიცვალა. ყველაფერი შეიცვალა ჩემს ცხოვრებაში. უფრო დამშვიდა, როცა სიმშვიდე ჩემთან არისო იმდენად, უფრო რეაქავარ ასეთი ადამიანია, მაგრამ ისე დამილაგა წინში, რომ ასე გონია რაღაც გამოიცვალეს ეს ხანაერი. რომ არ მეფიქრა ცუდზე, მასწავლა ცუდი ფიქრების ჩაკეტვა, რაც მე ასე ფიქრობ რაღაც ნეგატივის და სულ კარგზე, სულ დადებითზე ფიქრობ. ადამიანთან ურთიერთობაშიც ალბათ რაღაცნაირი გავხდი, ყველაფერს ადვილად პატიო, არ ვიყავი ასე აზრდებოდი რაღაც შინაგანად, მაგრამ ეხლა ვაფიქრობ, რომ რაღაც ახალმა პროტესტები რაღაცები და სულ სხვანაირად გადაიწყო ჩემი გონება. რასაც ადრე ვანიჭებდი რაღაც დიდ როგორ ვანიჭებდი ძალიან დიდ მნიშვნელობას, ახლა ყველაფერი მასზე დაკარგა, კარგი გაგებით და წინა პლანზე გადმოვიდა სულ სხვა სულიერი ურთიერთობები ადამიანებთან და რაღაც ადამიანები ისდაც მიყვარს, მაგრამ ახლა მეტად შემეყარდა და რომ ხშირად მოდივარ, მაგრამ და მაგზობინეს მამა რაღაც უკვე რომ გავივსები რაღაც მიდერთ სულ